მოგესალმებით. დღეს ვისაუბრებ 4 აგვისტოს ახალმთვარეობაზე, რომელიც გვექნება ლომის 13 გრადუსში, თბილისის დროით 15 საათზე და 13 წუთზე. ახალმთვარეობას დადებითი ასპექტი ექნება იუპიტერთან, რაც საქმეანი კუთხით მოგცემთ ძალიან კარგ შესაძლებლობებს, იძლევა მეტ ოპტიმიზმს, გაფართოების სურვილს, საკუთარი ინდივიდუალურობის საუკეთესოდ გამოვლინებისთვის დადებითი პერიოდია. მაგრამ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ პლანეტა მერკური სტაციონალურია და ემზადება რეტროგრადული მოძრაობისთვის და ამ კვირის ბოლომდე მოასწარით აუცილებლად განხორციელება იმ საკითხების, რომელიც დაწყებულია თქვენთან. უშუალოდ ახალმთვარეობის წინა და მომდევნო დღეებში არაფერს მნიშვნელოვანს არ ვიწყებ, ჯანმრთელობის კუთხითაც ვიქნებით ძალიან ყურადღებით, განსაკუთრებით ყურადღება მიაქციეთ გულ-სისხლძარღვთა სისტემას და ემოციურ ფონს. ზოდიაქოს ნიშნების ზოგად ახასიათებას, რაც შეეხება ვერძებისთვის საინტერესო პერიოდია იმ კუთხით, რომ აქ შესაძლებელია წარმოვიდეს ახალი სასიყვარულო ურთიერთობა. ზაფხულის ფლირტი თქვენთან ძალიან აქტუალური იქნება, შესაძლებელია შემოვიდნენ საინტერესო ადამიანები ან დაგიბრუნდეთ ძველი პარტნიორი, რადგან მერკურის უკუმავლობა შეგიწყობთ ხელს. ასევე შვილებთან დაკავშირებული საქმეები იქნება ძალიან აქტუალური. კარგი კუთხით ფინანსური შესაძლებლობების პერიოდია, დაისვენეთ და გაერთეთ. კუროებისთვის თქვენთან აქტუალური იქნება ოჯახის თემები, სადაც ძალიან დიდი ენერგიის ჩადება მოგიწევთ. ყიდვა-გაყიდვის საკითხის, კონების საკითხებთან დაკავშირებით, შობლებთან დაკავშირებული საკითხების მოგვარება და პასუხის მგებლობის აღება იქნება თქვენთან ძალიან აქტიური, ძალიან დიდი ენერგიის ჩადება მოგიწევს. შესაძლებელია ეს იყოს გადამღლელით, გამწვავებულია ემოციური ფონით და ამიტომ ოჯახის წევრებთან, ახლო ადამიანებთან მოერიდეთ დაპირისპირებად. ტყუპებისთვის კარგი პერიოდია კომუნიკაციისთვის, ადამიანების გასაცნობად, საქმიანი კუთხით, საბუთებთან დაკავშირებული საკითხები, ვისაც მწყობრში არ გაქვთ, შეგიძლიათ ეს მოაგვაროთ. საინტერესო შეხვედრებისთვის, გადაადგილებებისთვის, კონტაქტებისთვის ეს პერიოდი ძალიან კარგი პერიოდია თქვენთვის. მთავარია ეს პერიოდი სწორი ადამიანები შემოუშვათ თქვენთან. კითხვებისთვის ფინანსური საკითხები იქნება ძალიან აქტუალური, მოაგვარეთ არსებული პრობლემები, ასევე სურვილები და პრიორიტეტები, რომლებიც აქტუალური იყო თქვენთან, გადახედეთ, გადააფასეთ და ასე შეუდეგით განხორციელებას. ურთიერთობების საკითხებიც აქტიური იქნება თქვენთვის, როგორც საქმიანი, ასევე სასიყვარულო. ლომებისთვის საუკეთესო პერიოდია, საკუთარი თავი გამოავლინოთ საზოგადოებაში ძალიან კარგად. კარგი ამ პერიოდში ჯანმრთელობის გაუმჯობესებას მიხედოთ, შეცვალოთ თქვენი იმიჯი, ურთიერთობა როგორც პირადი, ასევე საქმიანი კუთხით დადებითად განახორციელეთ. მეტი ოპტიმიზმი და დადებითი ენერგიების პერიოდია თქვენთან და გამოიყენეთ ეს აუცილებლად. შესაძლოა ამ ორკვირიანმა პერიოდმა ძველი ურთიერთობაც აღადგინოთ. ქალწულებისთვის თქვენთან ახალმთვარეობა ხდება თქვენს 12 სახლში, ასევე რეტროგრადული მერკურიც თქვენს ნიშანში რეტროვდება, იმუნიტეტი დაბალია თქვენ თან აქ, გაავრცელდით ჯანმრთელობას აუცილებლად ემოციურ ფონს, მაღალია დეპრესიულობის იმედგაცრუების ალბათობები, სასურველია ამ პერიოდში მოიშოროთ ტოქსიკური ადამიანები, ძველი პრობლემების გადახედვის, გადაფასების პერიოდია, ერთადერთ ყველა დეტალს მიაქციოთ ყურადღება და ისე იმოქმედეთ. კარგია თუ დაისვენებთ და ასე გაატარებთ ამ პერიოდს. სასწორებისთვის კარგი შანსები გეძლევა დაიწყოთ ახალი პროექტების, საქმეების განხორციელება. შესაძლოა ზოგიერთმა თქვენგანმა მიიღოს დახმარება, როგორც მორალური, ასევე ფინანსური მეგობრებისგან, ახლო ადამიანებისგან. შემოვიდნენ ახლო ადამიანების, ვისთანაც ახალ იდეებზე შეიძლება იმუშაოთ. ახალი საქმეების განსახორციელებლად კარგი პერიოდია. გეძლევა შესაძლებლობები, ვისაც ძველი პროექტები და საქმეები ჰქონდათ მივიწყებული, ახალ ეტაპზე გადაიყვანოთ. მორიელებისთვის სამსახურის საკითხები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ამბიციები იზრდება თქვენთან, მიწოლის უნარი ძალიან მაღალია. აქ გამწვავებული სიტუაციებით შესაძლებელია იყოს უფროსებთან, თანამშრომლებთან. ეცადეთ აკონტროლოთ ემოციები, არ აყვეთ კამათ და დაპირისპირებას, რადგან ამის ალბათობები ძალიან მაღალია. ენერგია დახაჭოთ სწორად თქვენს მიზნებზე და სამსახურებზე. ზოგთან შესაძლებელია სტატუსის შეცვლაც. შულ
უმცროსნებისთვის ეს პერიოდი კარგია მოგზაურობისთვის, შესაძლებლობა გეძლევათ, ვისაც სწავლა ჰქონდა დაგეგმილი, ეხლა ეს პერიოდი გამოიყენოთ და ამის მხრივ უცხოელ პარტნიორებთან მოლაპარაკებების კუთხით თქვენი ავტორიტეტის ამაღლებისთვის კარგი პერიოდია, დაგეგმეთ მოგზაურობები და გაეცანით სხვა ქვეყნების კულტურას, დაგეხმარებათ მსოფლმხედველობის გაფართოებაში. დღის რკებისთვის ფინანსური საკითხები იქნება ძალიან აქტუალური, ბანკები, სესხები, ყიდვა-გაყიდვის საკითხები, ამბიციურობა მაღალია თქვენთან, აქ ამ პერიოდში ესტრემალურ გადაწყვეტილებებთან იყავით ძალიან ფრთხილად, აქ კარგია სხვის ენერგიებთან მუშაობა, ასევე ახალი ბიზნესის მოძიება, სარფიანად გამოიყენეთ ეს პერიოდი თქვენი ფინანსური თემების გასაუმჯობესებლად. ზოგთან შესაძლებელია ახალი სექსუალური პარტნიორიც გამოჩნდეთ, ან ზოგთან ძველი დაბრუნდეს და ახალი ენერგიებით შეუდგეთ ურთიერთობის აღდგენას. ტოქსიკურ ადამიანებს ჩამოშორდით, ამისთვის კარგია, ასევე შიშები და ფობიები თუ ვინმეს გაწუხებთ, შეგიძლიათ ესეც მოიშოროთ. მერწყულებისთვის თქვენთან ოპოზიციურ ნიშანში დგება ახალმთვარეობა, რაც ემოციურ ფონს ზრდის აქ პარტნიორებთან, როგორც პირადი, ასევე საქმიანი კუთხით. ზოგი კი შეპირიქით შესაძლებელია დაქორწინდეს კიდევაც. სასამართლოებრივი კუთხით, ვისაც გააქტიურებული გაქვთ ეხლა ეს პერიოდი, ფრთხილად იმოქმედოთ, რადგან ხელი შემცვლელი ფაქტორები შესაძლებელია შემოვიდეს სხვა ადამიანებისგან, პუბლიკასთან, საზოგადოებასთან, ვისაც შეხება გაქვთ იაქტიურეთ და ეცადეთ ახალი იდეები დანერგოთ, შესაძლოა ასევე ძველი პარტნიორის მობრუნებაც. თევზებისთვის ეს შეხება თქვენს ყოველდღიურ საკითხებს, სამსახურს, ზოგთან შესაძლებელია სამსახურის შესვლა, ზოგს კი პირიქით რუტინული და მოსაბეზრებელი საკითხები იყოს ძალიან აქტუალური, რაც შეიძლება ამან მელანქოლია გამოიწვიოს სამსახურში, ასევე თქვენს ყოველდღიურობაში. სასურველია ყურადღება მიაქციოთ ჯანმრთელობას, წორკვებას, ასევე კარგია ვარჯიშით, განსაკუთრებით გაუფრთხილდით გულ-სისხლძარღვთა სისტემას და ემოციურ ფონს. წარმატებები ყველას, გამოიწერეთ და დამილაიქეთ ჩემი გვერდი. დიდი მადლობა.